ეთერშია კურიერი 3 საათზე ახალ ამბებს ლუკა ჩანგელია გაგაცნობთ. დიდი ოდენობით თაღლითობა და თაღლითობის მცდელობა ორ სისხლის სამართლის საქმეზე დაკავებული 6 პირიდან ორს პროკურატურამ ბრალი უკვე ოფიციალურად წარუდგინა. დღესვე წარუდგენენ ბრალს დაკავებულ კიდევ 4 პირს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამოძიების თანახმად პირველ საქმეზე დანაშაულებრივი ჯგუფი თურქეთის მოქალაქეს თანხის სანაცვლოდ ბინადრობის ნებართვის მიღებას დაჰპირდა. მეორე საქმეზე კი საქართველოს მოქალაქე ერთ-ერთ პირს ქვეყანაში ყოფნის ვადის გასახანგრძლივებლად საზღვრის გადაკვეთაში დახმარებას თავაზობდა. ორივე შემთხვევაში ბრალდებულებმა ფულადი თანხა მოტყუებით მიითვისეს, თუმცა დანაპირები არ შეუსრულებიათ. დაკავებულებს 9 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრებათ. დავებიან თაღლითობაში ხელშეწყობას, მცდელობას ედავებიან თაღლითობის და ამუხლით აქვს 180 მუხლით აყენებული ბრალდება 19-180 მუხლით. მასალები გადმოგწეს, ახლა ბრალდებულს უკვე შევხვდით, თუმცა მასთან გასაუბრების საშუალება ბუნებრივ რამოდენიმეჯერ მისი პოზიცია არის ჯერჯერობით სანამ მასალებს გავეცნობთ და რაღაცა დუმილის უფლება ეჩია. ეს არნიშნავს, რომ მას არ აქვს გამიზნული საომალო თანამშრომლობს და ალბათ რაც გახდება მე საფუძველი ჩვენი საპროცესო შეთანხმების გაფორმების. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მიმდინარე გამოძიების ფარგლებში დადგინდა, რომ ბრალდებული უცხო ქვეყნის მოქალაქეს დაჰპირდა თითქოს დაეხმარებოდა საქართველოში ყოფნის ნებართვის მოპოვებასა და საქართველოს ტერიტორიის უპრობლემოდ დატოვებაში. სხვა ქვეყანაში გადასვლასა და უკან დაბრუნების საკითხში, რის სანაცვლოდ მოსთხოვა 4,000 ამერიკული დოლარი და წინასწარ გამოართვა 1,000 ამერიკული დოლარი. დაკავებულს ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 19-180 მუხლის მესამე ნაწილის B ქვეპუნქტით დიდი ოდენობით თაღლითობის მცდელობაზე წარედგინა, რაც სასჯელის სახედ 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. განცხადებას ავრცელებს გელათის რეაბილიტაციის კომიტეტი. გელათში მიმდინარე საკონსერვაციო სამუშაოების შესახებ დეზინფორმაციულ კამპანიასა და რეალურ ფაქტებზე საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე გელათის რეაბილიტაციის დროებითი კომიტეტი საჭიროდ მიიჩნევს გამოეხმაუროს ბოლო პერიოდში სოციალურ ქსელებსა და მედია სივრცეში გავრცელებულ მორიგ დეზინფორმაციულ ცნობებს. გელათში მიმდინარე საკონსერვაციო სამუშაოების თაობაზე ნათქვამია ტექსტში. გელათის რეაბილიტაციის კომიტეტი განმარტავს, რომ ცალკეული მუდმივ მოქმედი ჯგუფის მხრიდან ადგილი აქვს საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზანმიმართულ მცდელობებს, რაც აზიანებს კომპლექსის გადარჩენის მიზნით მიმდინარე მასშტაბურ და უპრეცედენტო პროცესს. პირველ რიგში დეზინფორმაციული კამპანიის ავტორების მხრიდან არის მცდელობა ეჭქვეშ დადგეს კათედრალის დროებითი გადახურვის მართებულობის საკითხი და ვრცელდება უღირსი ცნობები, თითქოს ტაძარი ეგრეთ წოდებული ცელოფნით არის გადახურული. საზოგადოებას შევახსენებთ, რომ გელათის ღვთისმშობლის შობის სახელობის კათედრალის ერთიანი დროებითი გადახურვა 2020 წლიდან წარმოადგენდა მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრის პირდაპირ და მკაფიო ერთ-ერთ მთავარ მოთხოვნას. ქართული სპეციალისტების მიერ წარმოდგენილი 19 და ერთიც იტალიური ჯგუფის მიერ შეთავაზებული საპროექტო წინადადებები მხოლოდ გელათის რეაბილიტაციის დროებითი კომიტეტის ხელმძღვანელობითა და ქართველი და გერმანელი სპეციალისტების ერთობლივი ძალისხმევით შემუშავებული სტრუქტურის პროექტი აღმოჩნდა რეალურად განხორციელებადი, რომელიც ყველა ურთულეს გამოწვევას პასუხობს. განხორციელებულმა პროექტმა მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრისგან უმაღლესი შეფასება დაიმსახურა. რაც შეეხება უშუალოდ გადასახურ მასალას, იგი წარმოადგენს PVC ტიპის მაღალტექნოლოგიური ქსოვილს, რომელიც 3 თვის განმავლობაში სპეციალურად გელათისთვის იქსოვებოდა გერმანიაში შესაბამის საწარმოში და სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო საკონსერვაციო სტანდარტებს. ასევე უსაფუძვლო მტკიცებები ინტერიერისა და კედლის მხატვრობასთან დაკავშირებით თითქოს ტაძრის შიგნით ფრესკების მასობრივი ცვენა მიმდინარეობს. გელათის რეაბილიტაციის დროებითი კომიტეტის სრული პასუხისმგებლობით აცხადებს, რომ მსგავს ფაქტებს ადგილი არ აქვს. ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძარში ყველა კრიტიკული კერა დასტაბილურებულია და მიმდინარეობს გეგმური ეტაპობრივი კონსერვაციის პროცესი. ამასთან გავრცელებული წერილი, რომლის ავტორიც თავს გელათის სტიქაროსნად მოიხსენიებს, შეიცავს სრულ ინფორმაციებს, ხოლო აღნიშნული პიროვნება საერთოდ არ წარმოადგენს მონასტრის სტიქაროსანს ან მსახურ სასულიერო პირების მრევლს. ამავე კონტექსტში გაჟღერდა მცდარი მოსაზრებების სადრენაჟე სისტემასთან დაკავშირებითაც. ისტორიული და არქეოლოგიური რეალობა ისაა, რომ წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის დროინდელმა სადრენაჟე არხებმა ფუნქციონირება შეწყვეტა 1510 წელს. ოსმალთა მიერ მონასტრის გადაწვის შემდეგ, რაც დასტურდება მონასტრის ტერიტორიაზე ჩატარებული არქეოლოგიური გათხრებით. გელათის რეაბილიტაციის პროცესებისადმი სუბიექტურად და ტენდენციურად განწყობილ გარკვეულ წრეებში არასწორი აღქმა შეიქმნა
იქნა კომიტეტის მიერ გამოქვეყნებული შუალედური ანგარიშის მიმართაც, რომელიც ტაძრების მიკროკლიმატის კვლევას ეხება. ჩვენთვის უცნობია ანგარიშის კრიტიკოსთა კომპეტენცია კლიმატოლოგიის კუთხით, თუმცა ხაზგასმით აღნიშნათ, რომ ზემოხსენებული კვლევის ავტორია იტალიელი პროფესორი დარიო კამუფო, კულტურული მემკვიდრეობის მიკროკლიმატის კვლევის სამეცნიერო დისციპლინის აღიარებული ფუძემდებელი, რომლის ხელმძღვანელობითაც კლიმატოლოგიის დარგის სპეციალობებზე ევროპის წამყვან უნივერსიტეტებში სწავლობენ. შესაბამისად, გაუგებარია ბატონი კამუფოს ანგარიში მოყვანილი სამეცნიერო მსჯელობების საფრთხის შემცველად მიჩნევა. რეალობა კი ის არის, რომ კლიმატოლოგიური პრობლემა, რომელიც გელათის კათედრალს აღენიშნება, ტიპიურია ყველა დიდი კათედრალისთვის. ხაზგასაცმელია, რომ პროფესორ კამფუს მიერ დასაშვებ მეთოდად დასახელებული იატაკის რეგულირებადი შეთმობა ჯერ მხოლოდ პირველადი სამუშაო ჰიპოთეზაა, რომელსაც ესაჭიროება შემდგომი დეტალური კვლევა. მსგავსი ტექნოლოგია წარმატებით არის დანერგილი ევროპის მრავალ ისტორიულ ტაძარში. გაუგებრობას იწვევს იტალიურ ინსტიტუტთან ოფიჩიო დელე პეტრე დურესთან გაფორმებულ მემორანდუმზე რეაგირებაც. ბრალდება თითქოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული რესტავრაციის ცენტრი ჩამოყავს ძეგლზე ექსპერიმენტების ჩასატარებლად ელემენტარული პროფესიული უმეცრება ან პროპაგანდა. პროექტში გამოყენებული საერთაშორისო ტერმინი pilot restoration ნიშნავს საპილოტო საცდელ რესტავრაციას და არა ექსპერიმენტს. კედლის მხატვრობის რესტავრაციისას ეს გახლავთ მიღებული სტანდარტი. ცინიკური და ფარისეულურია მათი მხრიდან გელათის მოზაიკაზე დიდი გულის ტკივილით საუბარი, რადგან ჯერ კიდევ 1999 წელს ბატონი კარლო ბაკურაძე, რომელმაც გელათის ღვთისმშობლის კომპოზიციის მოზაიკას გადამრჩენი რესტავრაცია ჩაუტარა, წერს, რომ მოზაიკის კომპოზიცია 85%-ით არის მოშორებული საფუძველს. 1990 წლიდან გელათის რეაბილიტაციის კომიტეტამდე არავის უზრუნვია გელათის უნიკალური მოზაიკის მდგომარეობის შესწავლაზე. აღნიშნულ მუდმივ მოქმედ კრიტიკოსებს, რომლებიც წლების განმავლობაში დარგს ხელმძღვანელობდნენ, არც ერთხელ არ მოუწევიათ ერთი ექსპერტიც კი, რომ არათუ ხარაჩოდან არამედ იატაკის დონიდან მაინც შეეფასებინათ უნიკალური მოზაიკის მდგომარეობა. ასევე ცინიკური და ფარისეულურია საკონსერვაციო სამუშაოების ხარისხზე იმ ადამიანების მხრიდან საუბარი, რომელთა უშუალო ხელმძღვანელობითაც ახლად აშენებულ ბაგრატის ტაძარში სულ რაღაც ერთ წელიწადში წყლის ჩადინების მასშტაბური პრობლემები შეიქმნა და ეს პრობლემა დღემდე დგას. მოუწოდებთ კონკრეტული სუბიექტური მიზნებისა და ამოცანების მქონე რამდენიმე ადამიანისგან შემდგარ ჯგუფს თავი შეიკავონ გელათის რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში მიმდინარე საკონსერვაციო სამუშაოების რეპუტაციული დაზიანების მცდელობებისა და საზოგადოების მიზანმიმართულად შეცდომაში შეყვანის მცდელობებისგან და დაუბრუნდნენ ადამიანური და პროფესიული ეთიკის ნორმებს, ვინაიდან სიცრუემ და ცილისწამებამ მათ უკვე არაერთხელ დააკარგინა სახე. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი ამოიღეს საჭარაში უკანონო შეძენა შენახვისა და რეალიზაციის ფაქტზე სამართალდამცველებმა უცხო ქვეყნის მოქალაქე ბათუმში აიყვანეს. ბრალდებულის პირადი და საცხოვრებელი ბინის შხრეგის შედეგად ნივთმტკიცებად ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი, მათ შორის 50 შეკვრა სარეალიზაციო დაფასოებული მეთადონი. პოლიციის მიერ ასევე ამოღებულია ნარკოტიკების დაფასოებისთვის საჭირო მასალები. ბათუმში ნარკოდანაშაულის ბრალდებით უცხო ქვეყნის მოქალაქე დავაკავეთ, რომლის პირადი და საცხოვრებელი ბინის ჩხრეკის შედეგად ამოვიღეთ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი, მათ შორის 50 შეკვრა სარეალიზაციო დაფასოებული მეთადონი. დაკავებული აღნიშნული ნარკოტიკის სხვადასხვა ლოკაციაზე განთავსებას და მათ რეალიზაციას გეგმავდა, თუმცა სამართალდამცავების დროული რეაგირების შედეგად აღნიშნული ვერ განხორციელდა. ჯგუფურად ჩადენილი გამოძალვის ბრალდებით სამი პირი დააკავეს თბილისში. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები ცივი იარაღის მუქარით ორ მოქალაქეს სხვადასხვა ბანკიდან ონლაინ სესხის აღებას აიძულებდნენ. დანაშაულში მონაწილე პირებმა ერთ-ერთ მოქალაქეს დამტკიცებული თანხა სრულად გამოატანინეს და ფული მართლსაწინააღმდეგოდ მიითვისეს. პოლიციამ ბრალდებულების მიერ მართლსაწინააღმდეგოდ მითვისებული თანხის ნაწილი ნივთმტკიცებად ამოიღო. თბილისში უხვინალიკის შედეგად დაზიანებული ქუჩებისა და ინფრასტრუქტურის გაწმენდითი სამუშაოები გრძელდება. თბილსერვის ჯგუფის ინფორმაციით უკვე აღდგენილია დაზიანებული სანიაღვრე ქსელების ნაწილი. უხვინალიკის შედეგად გამოტანილი სხვადასხვა სახის ნარჩენებისგან დედაქალაქის ქუჩების წმენდა ამ დრომდე გრძელდება. თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელის განცხადებით ამ მინდის გაუმჯობესთანავე თბილისის ქუჩების მორეცხვაც დაიწყება. გამთენიისას დავასრულებთ მუშაობა მძიმე ტექნიკის საშუალებით. მთელი ქალაქის მასშტაბით 10-ვე რაიონში ყველგან სადაც იყო მძიმე ტექნიკის სამუშაო, წვიმის შედეგად მიყენებული ზიანი აღმოფხვრილია, დაგვადასუფთავება გრძელდება, რა თქმა უნდა, უბრალოდ მხოლოდ ცოცხალი ძალის საშუალებით, იმიტომ რომ ყველა მიმართულებით საავტომობილო გზებზე თუ ფეხით-სავალ ნაწილზე უსაფრთხო შეუძლიათ მოქალაქეებს გადაადგილდნენ. ამ ეტაპისთვის მუშაობს მხოლოდ ცოცხალი ძალა. მთელი ქალაქის მასშტაბით ასევე ვახორციელებთ შემოვლებს, რათა სადმე თუ იქნება სანიაღვრე ქსელი დაზიანებული, ისე არ იქნეს რეაგირება მიღებული და ღამის საათებში უკვე ასფალტის საფარი წუხალ დაიგო ყველგან, სადაც იყო მძიმე ვითარება, ხოლო მცირე მონაკვეთები, სადაც არის დარჩენილი, დღეს-ღამეს სრულად იქნება ათვისებული.
ახლა გეუძღვით ამბები რუსეთ-უკრაინის ომის 135 დღე გასულ ღამით კიევმა მოსკოვმა კი კიევს დაარტყა. უკრაინული დრონებით მორიგი თავდასხმა განხორციელდა მოსკოვის ოლქში მდებარე ვაილდბერისის საწყობზე. შენობაში ხანძარი გაჩნდა. გარდაცვლებისა და დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება, რაც შეეხება რუსეთის მიერ განხორციელებულ თავდასხმებს. კიევში 3 ადამიანი დაშავდა. მასშტაბური ხანძარი გაჩნდა პეტროვსკის წიგნების ბაზრობის ტერიტორიაზე. ზაპოროჟიეზე თავდასხმის შედეგად კი 2 ადამიანი დაიღუპა. ერთ-ერთი რუსული მართვადი ავიაბომბი სოფელ ვიქტოროვკაში მდებარე საცხოვრებელ სახლს მოხვდა და მთლიანად გაანადგურა. თავდასხმის შედეგად 66 წლის მამაკაცი და 64 წლის ქალი დაიღუპნენ. რუსეთმა იერიში მიიტანა დნეპროპეტროვსკის ოლქის ქალაქ კრივოი როგზეც, სადაც სამრეწველო ობიექტებს დაარტყეს. შედეგად 1 ადამიანი დაიღუპა, ხოლო 13 დაშავდა. ირანი ჰორმუზის სრუტესთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. ისლამური რესპუბლიკის განმარტებით სრუტე მხოლოდ მას შემდეგ გაიხსნება, რაც ამერიკის შეერთებული შტატები ჩარევას დაასრულებს. ცნობილი ხდება ისიც, რომ ირანელი კანონმდებლები დღეს პლენარულ სხდომას გამართავენ, სადაც საერთაშორისო დანაშაულების შესახებ კანონმდებლობას და უცხოური გავლენის წინააღმდეგ ბრძოლის გეგმის პროექტს, ასევე ჰორმუზის სრუტის ეფექტური მართვის გეგმას განიხილავენ. კატარი უარყოფს ბრალდებას, თითქოს 3 თვის განმავლობაში ირანელი სამხედრო მფრინავი ყავდა დაკავებული. საგარეო საქმეთა სამინისტრო განმარტავს, რომ დაკვირვებულები არიან დაძაბულობის დეესკალაციისკენ მიმართული დიპლომატიური ძალისხმებისა და ინიციატივების ფონზე გავრცელებული შეცდომაში შემყვანი განცხადებებით. კატარმა განცხადება მას შემდეგ გავრცელა, რაც თეირანმა წითელი ჯვრისადმი გაგზავნილ წერილში კატარი მფრინავების თვეების განმავლობაში დაპატიმრებაში დაადანაშაულა. ვირჯინიის უნივერსიტეტში სროლის შედეგად 5 ადამიანი დაშავდა. ექიმების ინფორმაციით მათგან ერთის მდგომარეობა კრიტიკულია. სროლა უნივერსიტეტის საერთო საცხოვრებლის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა. პოლიციაში განმარტავენ, რომ ინციდენტში ერთზე მეტი შეიარაღებული პირი მონაწილეობდა. ამ დროისთვის ეჭვმიტანილები დაკავებულები არ არიან. ვირჯინიის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაახლოებით 5000 სტუდენტი სწავლობს. ვითარება კვლავ დაძაბულია. ესპანეთის ანკლავში მაროკოდან სეუტაში გადასვლის მცდელობისას 111 ადამიანი დააგავეს. მედია მაროკოს შინაგან საქმეთა სამინისტროს წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ დაკავებულთა შორის აფრიკის ქვეყნებიდან ჩასული 109 მიგრანტი და მაროკოს 2 მოქალაქეა. ისინი მაროკოს ქალაქ ფნიტკესა და მიმდებარე ტერიტორიაზე დააკავეს. საზღვრის ორივე მხარეს უსაფრთხოების ზომები მას შემდეგ გამკაცრდა, რაც სოციალურ ქსელებში ესპანეთის ტერიტორიაზე მასობრივი გადასვლისკენ მოწოდებების შემცველი მიმართვები გავრცელდა. ესპანური მედიის ცნობით მაროკოს პოლიციამ მცრემლსადენი გაზი გამოიყენა მიგრანტების დასაშლელად, რომლებიც საზღვრიდან დაახლოებით 3 კილომეტრში მდებარე ბორცვებზე იყვნენ შეკრებილები. ესპანეთში წყალდიდობისა და მეწყერის შედეგად 2 ადამიანი დაიღუპა. ინფორმაციას როიტერი ავრცელებს. სტიქია ესპანეთის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში, კასტილიისა და ლეონის რეგიონში მოხდა. ძლიერი წვიმებით გამოწვეულ წყალდიდობასა და მეწყერს 2 ქალი სიცოცხლე ემსხვერპლა, 2 ჩვილი კი დაშავდა. წყალდიდობისა და შტორმის შედეგად სულ მცირე 6 ადამიანი დაიღუპა ინდიანას შტატში. დაღუპულებს შორის ერთ-ერთი 4 წლის ბიჭია. ბავშვი ძლიერი შტორმის დროს სახლზე ხის დაცემა მიიმსხვერპლა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით განსაკუთრებით რთული ვითარება ინდიანაპოლისის რაიონში იყო. საგანგებო სამსახურებმა წყალდიდობის შედეგად ათობით ადამიანის ევაკუაცია განახორციელეს. ელექტროენერგიის გარეშე ამ დრომდე რჩება დაახლოებით 150,000 აბონენტი. ერთი ადამიანი ემსხვერპლა სტიქიას ჰავაიში. ქარიშხალმა ლალამ ჰავაიზე ძლიერი წვიმა და ქარი გამოიწვია, რის გამოც 60,000-ზე მეტი ოჯახი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. პირველი კატეგორიის ქარიშხლის გამო კუნძულზე საგანგებო მდგომარეობაც გამოცხადდა. მსხვერპლის რაოდენობა გაიზარდა ინდონეზიაში, სადაც მიწისძვრას 47-მდე ადამიანი ემსხვერპლა, დაშავებულია 13. ადგილზე სამაშველო ოპერაცია ამ დრომდე გრძელდება. ეროვნული კატასტროფების მართვის სააგენტოს ცნობით, წინასწარი ინფორმაციით, მიწისძვრისა და შემდგომი 541 ბიძგის შედეგად 900-ზე მეტი სახლი და ასობით სხვა დანიშნულების შენობა მნიშვნელოვნად დაზიანდა. თუმცა კატასტროფის სრული მასშტაბები ჯერ კიდევ უცნობია. 5000-ზე მეტი ადამიანი ამ დრომდე საევაკუაციო თავშეშაფარში რჩება. კოლუმბიაში მომხდარი 7.4 მაგნიტუდის მიწისძვრის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 294-მდე გაიზარდა. ოფიციალური ინფორმაციით დაშავებულია 3935 ადამიანი. ხელისუფლების ინფორმაციით ამ დრომდე დაკარგულად ითვლება 320 მოქალაქე. მაშველებმა ნანგრევებიდან 353 ადგილობრივი გამოიყვანეს და გადარჩენა მოახერხეს. მედიის ცნობით, მიწისძვრა მთელი ქვეყნის მასშტაბით 32 ქალაქი მნიშვნელოვნად დააზიანა.
მეოთხე ქვეითი ბრიგადის 51-ე მექანიზებულმა ბატალიონმა წვრთნისა და შეფასების პროგრამა წარმატებით დაასრულა საქართველოში. ერთვიანი სწავლება საველე წვრთნასა და საბრძოლო სროლებს მოიცავდა. დასკვნითი ეტაპი ვაზიანის სასროლეთზე ჩატარდა, სადაც ბატალიონის ასეულებმა ტაქტიკური გადაადგილება, საბრძოლო პოზიციების დაკავება და პირობით მოწინააღმდეგეზე საარტილერიო ცეცხლით ზემოქმედება განახორციელეს. სწავლების მიმდინარეობას მონიტორინგი საბრძოლო მომზადების ცენტრის დამკვირვებლებმა გაუწიეს. წვრთნა შეფასების პროგრამა მიზნად ქვედანაყოფის ტაქტიკური შესაძლებლობების გაუმჯობესებასა და მომზადების დონის დადგენას ისახავს. ბატალიონის სწავლება ორიენტირებული იყო საბრძოლო ამოცანის შესრულებაზე, რომელიც მოიცავს ტაქტიკური მართვის ცენტრის ოპერაციებს, თავდაცვის ოპერაციებს და მხარდამჭერ ოპერაციებს. სწავლება გაყოფილი იყო ორ ფაზად, საველე სწავლება და საბრძოლო სროლები. დღეს ბატალიონმა დაასრულა სწავლება საბრძოლო სროლები და მზად არის შემდგომი ამოცანების შესასრულება. სოფელ ძევრში შმაგის აფრომაძის სახელობის საცხენოსნო თამაშები გაიმართა. 50-ზე მეტმა ცხენოსანმა სხვადასხვა საცხენოსნო სახეობაში იასპარეზა. მათ შორის შეჯიბრებები გაიმართა ხალხურ საცხენოსნო თამაშებში ისინსა და ცხენბურჯში. გამოვლიდნენ გამარჯვებულები, რომლებიც მედლებით, სიგელებითა და ფულადი პრიზებით დაჯილდოვდნენ. სოფელ ძევრში ტარდება ჩვენი მუნიციპალიტეტის გმირის შმაგის ოფრომაძის სახელობის მრავალი სახეობის ტურნირი, სადაც მონაწილეობას იღებს თითქმის ყველა მხარიდან ჩვენი ქვეყნის და მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ მონაწილეს, თითოეულ აქ მოსულ დამსწრე ადამიანებს და ჩვენს მუნიციპალიტეტში ვფიქრობ უკვე ჩემს თანაგუნდელებთან ერთად, რომ ეს ვაქციოთ ყოველ წელს უკვე ტრადიციად. უპრეცედენტო შემთხვევაა დღეს თერჯოლის ისტორიაში. პირველად ტარდება დოღი სხვადასხვა სახეობაში, მარულა, ისინდი, ცხენბურთი და გათვალისწინებული გვაქვს ფულადი პრიზები 4 კატეგორიაში. პირველი დოღი არ იყო ჩვენს უკვე სხვადასხვა დოღებში მაქვს მონაწილეობა მიღებული. რავი, ძალიან კარგი იქნება თუ მეორე დოღები ჩატარდება ყველა კუთხეში და ყველა მივიქცევთ მონაწილეობას ყველა კუთხიდან. ჩვენ ცხენი იმყოფება ბანკისიდან ბურაყი. პირველად ვარ ესეთ სიტუაციაში და ნამდვილად აღფრთოვანებული ვარ, რადგან პირველად ვესწრები დოღს, ასევე ცხენბურთს, რაც საკმაოდ საინტერესო გამოცდილება იყო ჩემთვის და ამისთვის მადლობა მინდა გადაუხადო ბანაკ ნინველებს, რომ მომცეს საშუალება აქ მოსულიყავი და დავსწრებოდი ამ არაჩვეულებრივ სანახაობას. უნისონი 2026 იონში მუსიკალური ფესტივალი გაიმართა. ღონისძიების საპატიო სტუმრები იყვნენ ანსამბლი ქართული ხმები და კვარტეტი უნისონი. ფესტივალში აგრეთვე მონაწილეობდნენ რეგიონის ფოლკლორული და შემოქმედებითი ანსამბლები. ღონისძიებას ზურა ბაკურაძეს ეძღვნება მეგობრებმა მომღერლის შემოქმედებითი გზა, მისი მოღვაწეობა და ის მნიშვნელოვანი წვლილი გაიხსენეს, რომელიც მან ქართული ფოლკლორის განვითარებასა და პოპულარიზაციაში შეიტანა. ფესტივალში მონაწილე ანსამბლების დაჯილდოებით დასრულდა, საპატიო სტუმრებს კი მონაწილეობისთვის მადლობის სიგელები გადაეცათ. ჩაიყარა საფუძველი ფესტივალ უნისონს, რომელიც მიეძღვნა ქართული ხმების სოლისტ ზურა ბაკურაძის ხსოვნას. ონის მერია ყოველთვის იქნება მხარდამჭერი და გვერდში დაუდგება ყველა იმ ინიციატივას, რომელიც ხელს შეუწყობს მსგავსი ღონისძიებების ორგანიზებას. აღსანიშნავია, რომ ზურას არაერთი თაობა ყავს გაზრდილი და რაღაც სიმბოლურიც არის ბავშვთა ფესტივალს, რომ ზურას სახელი და ერქვა, ამიტომ უღრმესი მადლობა თითოეულ ადამიანს, ვინც ჩართული იყო, ვისი იდეაც იყო, ჩვენს მუნიციპალიტეტს უღრმესი მადლობა, ჩვენს მოსახლეობას უღრმესი მადლობა. ჩვენთვის რაჭესთვის სული და გული არის ეს ადამიანი და საფუძველი ჩაეყარა ამ საოცარ შემოქმედებით ფორმატს, რომელიც ნიჭიერების წახალისებას და ხელის მომართვას ემსახურება ახალგაზრდების და ბავშვების და საოცარი 4 მუნიციპალიტეტის საოცარი ბავშვები წარსდგნენ. მეტი ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს rustaviouri.lg-ან და ასკანერეთ QR კოდი და შემოგვერდით რუსტავიორის Facebook გვერდზე. გულიერის ამ საათზე დასრულებულია დროებით მე 6 საათამდე გამშვიდობებით.